სარგებლად. კი. მე თვითონ არა, მაგრამ ჩემი ოჯახის წევრები სარგებლობენ. სარგებლობ, დიახ. ალბათ ვარჯერ არ დამჭირვებია. კმაყოფილობთ ნაწილობრივ. რადგან ყველაფერი რაც უკეთება გადაუდებელია და ართულიან რომ გადაუდებელია და მხოლოდ გადაუდებელს აფინანსებს. ეგეთ დაზღვევებში როგორც არის ოროროგეული გამოკვლევები, ეხოსკოპია, ну საკმაოდ ცოტა ძვირადღირებული ახლა 40-50000 ზრდება, კონკრეტულად მეუბნებიან რომ ეს ფასიანი არის. მთელი ოჯახი არის დაზღვეული, მაგრამ ჯერჯერობით არავინ არ სარგებლობს. არის ძალიან გართულებული, ექიმთან მისვლა, არის გაწელილი მენეჯმენტი დროში და როდესაც ადამიანი ავადა არის, უბრალოდ ფიზიკურად აღარ შეუძლია იდგეს ესე ხანგრძლივად რიგებში, იგივე დაელოდოს ერთი თვის განმავლობაში ეხოსკოპიას. როცა სჭირდება სასწრაფო სურათის გადაღება დაუშვა და ეხოსკოპიის პასუხი. გაუჩ ბევრი პრობლემაა, იგივე ახლობლებისგანაც გამიგია, რომ ბოლომდე არ ფინანსდება. მე ოპერაცია მჭირდება 2000 ლარი და ერთ თვეში იქნება პასუხიო. და არ მაწყობს, სასწრაფოდ ჭირდება. რავის ძალიან რიგები ყველაფერი, ძალიან ხა მოვდივარ ექიმიდან და გავიკეთე ყველაფერი, შეიძლება გადავიხადე ფული არ მისარგებლე საყოველთაო დაზღვევით. ჩემ მეუღლეს დაჭირდა და ვერაფრით ვერ ვაღწევთ იმას, რომ დაფინანსდეს სხეული თერაპია. ზოგადად უკვე არის ის პრობლემა, რომ მომსახურება სწრაფად და ეფექტურად არ ხდება, ანუ რიგები არის უკვე საავადმყოფოში შექმნილი. ბევრამის არაფინანსებს. რაც საჭიროა ეს კომპიუტერული ტომოგრაფია და რაღაც. ჯანდაცვის სამინისტროს რო გაეთვალისწინებია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციები და პირდაპირ არ გადმოეღო სხვა ქვეყნის მოდელები, ალბათ უკეთესი გამოვიდოდა. იაფასიანი რაც არის, არის უფასო და ძვირადღირებულში საერთოდ აი ახლაც თანხები გადავიხადე ისეთი რაოდენობის რომ არავითარ დაზღვევაზე ლაპარაკი არ იყო.